ცხინვალის რეგიონიდან დევნილი ქეთევან გორიჩაშვილი გათავისუფლებულ პედაგოგთა ნუსხაში აღმოჩნდა. სკოლის ხელმძღვანელმა მას განუმარტა, რომ სექტემბრიდან მუშაობას ვეღარ გააგრძელებს. მიზეზად კი, როგორც თავად ამბობს, მხოლოდ განათლების სამინისტროს დავალება დაუსახელა, რომლის თანახმად მცირე საათიანი პედაგოგები სამუშაო ადგილებს დატოვებენ. მივედით, გვაინტერესებდა ჩვენი მდგომარეობა, რა სიტუაცია იქნებოდა, რადგან გავრცელდა ინფორმაცია, რომ დევნილი პედაგოგები წამოვიდოდნენ სკოლიდან, რადგან მცირე საათები ჰქონდათ. და მივედით და დირექტორმა გამოუცხადა მათ ოფიციალურად, ვისაც თითო საათი ჰქონდა, რომ რა ვქნა, მე ჩვენი განათლების სამინისტროდან არის ასეთი მითითება, რომ თუ 5 საათზე, 5-6 საათზე დაკლები მცირე საათიან პედაგოგებს ვეღარ ვამუშავებ. ლიახვის ხაობიდან დევნილი დაახლოებით 34 პედაგოგი აგვისტოს ომის შემდეგ გორის სკოლებში გადაანაწილეს და საათებიც მისცეს. მოგვიანებით საათების რაოდენობა შეუმცირეს. ზოგი პედაგოგი კი სადამრიგებლო კლასის ამარა მიზერული ხელფასით დარჩა. მათი ნაწილი ახლა სამსახურიდან უკვე დათხოვილია. ნაწილი კი გათავისუფლებას ყოველდღიურად ელოდება. ისინი ამბობენ, რომ ხელისუფლების დაპირების თანახმად სამსახურთან დაკავშირებული პრობლემები აღარ უნდა შექმნოდათ. განათლების სამინისტრომ უნდა გაითვალისწინოს ჩვენი მდგომარეობა, ჩვენი სრული არც სამსახური დაგვიტოვებია და სახკარი არ დაგვიტოვებია და თუ კი დაგვეხმარებიან დაგვასაქმები, ჯერ 2 საათი რა იყო და ისიც რომ საფუძველი გაგვიხდება. ჩვენი თხოვნა იქნება სამინისტროს მიმართ, რომ დაგვტოვისწროს სკოლებში. იურისტების შეფასებით ადგილი აქვს შრომითი უფლებების დარღვევას, რომელთა დაცვა პედაგოგებს სასამართლოს გზით შეუძლიათ. ქეთი ბებიაშვილი ფიქრობს, რომ საათობრივი შეზღუდვა პედაგოგების შემცირების ხარჯზე არ უნდა ხდებოდეს. არც ერთი დადგენილება დღეს მდგომარეობით არ არის გამოტანილი, არც განათლების მინისტრის მიერ, არც მთავრობის მიერ, არც საჯარო სკოლის მიერ, სკოლის დირექტორის მიერ არ არის გამოცემული შტატების შემცირებასთან მიმართებაში. აუცილებელია თითოეული საგნის მიხედვით საჯარო სკოლაში მოხდეს პედაგოგების შორის საათების გადანაწილება, რომლის საფუძველზედაც ხდება საათობრივი ბადის შედგენა და შემდგომ უკვე პედსაბჭოს მიერ დამტკიცება და აღნიშნული საკითხი უნდა იქნეს სასახული შესაბამისად განისაზღვრება, რამდენი პედაგოგი ყავს და ხდება მომდევნო წლის ბიუჯეტის დაგეგმარება. საჯარო სკოლების დირექტორები კომენტარს არ აკეთებენ, პირად საუბარში კი მხოლოდ იმას ამბობენ, რომ ზემდგომების მითითებებს ასრულებენ. განათლების სამინისტროს ადგილობრივი წარმომადგენელი შექმნილ ვითარებას დაფინანსების შემცირებით ხსნის. აღარ აქვს სკოლას საშუალება რომ დააფინანსოს მათი ხელფასები. არის კატეგორია პედაგოგებისა, ვინც საერთოდ ვერ დასაქმდა და არის პედაგოგები, ვინც გათავისუფლდა. მაგრამ ჩვენ გვითხრეს, რომ ჩამოყალიბდება ეს სისტემა დაფინანსების მთლიანად და ახალი საშტატო განრიგი რომ შედგება სკოლებში, გათვალისწინებული იქნება მათთვის შეღავათები. მათ უნდა მოგმართონ ჩვენ განცხადებით, რომ უკვე გათავისუფლდნენ და ხელახლა ჩავაყენებთ სამინისტროს საქმის კურსში და მოხდება მათი ხელახალი დანიშვნა სხვა სკოლებში. პედაგოგთა გარკვეული ნაწილი სექტემბრის დადგომას შიშით ხვდება. სამინისტროს წარმომადგენლები კი განმარტავენ, რომ პროფესიონალ კადრებს დათხოვნის საფრთხე არ ემუქრებათ.